27 აპრილიდან გურჯაანის, ახმეტისა და თელავის ტექნოპარკებში სკოლის მოსწავლეებისთვის ახალი პროექტი იწყება. რას ითვალისწინებს იგი, ვის შეუძლია მონაწილეობისთვის ახალი პროექტი იწყება? რას ითვალისწინებს იგი, ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება? დეტალურ ინფორმაციას გურჯაანის ტექნოპარკის ხელმძღვანელი ელენე გოგოლაშვილი მოგვაწვდის. ელენე, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მადლობას გიხდით თქვენ მოწვევისთვის. ელენე, რა გამოცდილებას მიიღებენ სკოლის მოსწავლეები ტექნოპარკის მიერ გამოცხადებულ კონკურსში მონაწილეობის მიღებით? პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს მივაწვდი ინფორმაციას, რომ მიმდინარეობს რეგისტრაცია სასკოლო კონკურსზე მთელი კახეთის მასშტაბით. კონკურსი იქნება საკმაოდ მასშტაბური, ვინაიდან ერთმანეთის პარალელურად წარიმართება სამი ტექნოპარკის ბაზაზე, გურჯაანის, თელავისა და ახმეტის ტექნოპარკებში. შესაბამისად, მოლოდინი გვაქვს, რომ მთელი კახეთის მასშტაბით ვავე მუნიციპალიტეტიდან ჩაერთვებიან საჯარო სკოლები და იქნება ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და მსხვილი სასკოლო კონკურსი. რა შეეხება უფრო დეტალურ ინფორმაციას კონკურსთან დაკავშირებით, კონკურსის ფარგლებში მონაწილეები პირველ ეტაპზე მოიკვლევენ საგანმანათლებლო სექტორს და დაიდენტიფიცირებენ არსებულ გამოწვევებს და შემდგომ ტექნოლოგიური და ინოვაციური გზით შეეცდებიან აღნიშნული გამოწვევების გადაჭრას. უშუალოდ დეტალურად რომ ჩავშალოთ პროექტის შინაარსი, მონაწილეები საწყის ეტაპზე გადამზადდებიან ხელოვნური ინტელექტის ინოვაციური მეწარმეობის მიმართულებით, შეხვდებიან მოწვეულ და წამყვან ტრენერებს აღნიშნული მიმართულებით, ასევე შეხვდებიან განათლების სფეროს ექსპერტებს და შეეცდებიან, რომ სწორად განსაზღვრონ განათლების სექტორში არსებული მთავარი გამოწვევები და შემდგომ უკვე მენტორშიპის აქტიური გუნდური სამუშაოების საშუალებით შექმნათ ისეთი ინოვაციური პროექტები, რომლებიც თავიანთ საგანმანათლებლო ცხოვრებას და საგანმანათლებლო სფეროს გახდეს უკეთეს. ასევე დავამატებ იმას, რომ სასკოლო კონკურსში აქტიურად არიან ჩართულნი სკოლის წარმომადგენლები, მასწავლებლები და მინდა განსაკუთრებული მადლობა ვუთხრა მათ ჩართულობისთვის. უკვე ძალიან მაღალი არის დაინტერესება მათი მხრიდან და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კონკურსი, სადაც მასწავლებლები მოსწავლეებთან ერთად ჩაერთვებიან და იმუშავებენ ინოვაციურ პროექტებზე. რა კრიტერიუმების მიხედვით შეირჩევიან მოსწავლეები? მიმდინარეობს რეგისტრაცია გუნდურად, სკოლა არეგისტრირებს სასკოლო გუნდს, მენტორი მასწავლებელი ამ შემთხვევაში. შერჩევა მოხდება შევსებული სააპლიკაციო ფორმის საფუძველზე. სააპლიკაციო ფორმაში არის განსაზღვრული კონკრეტული კრიტერიუმები, მათ შორის ეს არის გუნდის გამოცდილება, მოტივაცია, მათი შეფასება და ანალიზი, ზოგადად უკვე არსებული სიტუაციის საგანმანათლებლო სექტორის და სწორედ აი ამ სამოტივაციო ველის შევსების საფუძველზე შეირჩევა ჯამში 24 საჯარო სკოლა მთელი კახეთის მასშტაბით. და გამარჯვებულებისთვის თუ არის განკუთვნილი პრიზი? პრიზი იქნება ვაუჩერის სახით და გადაეცემა საკუთრივ სკოლას გამარჯვებული გუნდის სახელით და თავად სკოლა აირჩევს თავენთ სასურველ ნივთს, რომელიც იქნება უკვე სკოლის საკუთრება. ელენე, როგორც ვიცი, აქტიურად ატარებთ ტრენინგებს მოსწავლეებისთვის, ასევე გაქვთ ლეგო რობოტების ტრენინგი და კიდევ რა მნიშვნელოვანი პროექტები იგეგმება გაზაფხულზე გურჯაანის ტექნოპარკში? დიახ, ამჟამად გურჯაანის ტექნოპარკში აქტიურად მიმდინარეობს აქტივობები STEM განათლების მიმართულებით, მათ შორის ლეგო რობოტიკსი, ელექტრონიკა, ინჟინერიის საწყისები და უმცროს კლასელები, ასე ვთქვათ, გამემპირველ ნაბიჯებს სწორედ ტექნოლოგიების სამყაროში. ასევე მინდა გამოყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც გურჯაანის ტექნოპარკში მიმდინარეობს. ეს არის პროგრამირების შემსწავლელი კურსი. 20-მდე ახალგაზრდა პროფესიონალურ დონეზე ეუფლება გურჯაანის ტექნოპარკის სივრცეში სწორედ პროგრამირებას და ისინი ზაფხულში, როდესაც დაასრულებენ მთლიან ციკლს ტრენინგების, ექნებათ პროფესიონალურ დონეზე შესწავლილი პროგრამირება და შეძლებენ ამ მიმართულებით კარიერის კიდევ და კიდევ განვითარებას და დასაქმებას და ამ მიმართულებით საქმიანობას. ასევე ამ ეტაპზე გურჯაანის ტექნოპარკში აქტიურად მიმდინარეობს სტაჟირების პროგრამა. ახალგაზრდები ჩვენს სივრცეში ეცნობიან ინოვაციურ ლაბორატორიას და უფრო ახლოს სწავლობენ დანადგარების მუშაობის პრინციპებს და მჭიდრო და ახლო კონტაქტი აქვთ, ასე ვთქვათ, ჩვენს გურჯაანის სივრცეში არსებულ ტექნოლოგიურ დანადგარებთან.
Ელენე, რატომ არის ასეთი პროექტები მნიშვნელოვანი ახალგაზრდებისთვის და როგორ ეხმარება მათ განვითარებასა და კარიერულ წინსვლაში? Დიახ, გურჯაანის ტექნოპარკი რეგიონალური ახალგაზრდებისთვის არის მნიშვნელოვანი ადგილი, ვინაიდან მათ ერთის მხრივ ეძლევათ შესაძლებლობა განვითარდნენ, შეიძინონ დღეისათვის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებები ტექნოლოგიების ჭრილში და მეორეს მხრივ შეხვდნენ საჭირო ადამიანებს, სწორ ადამიანებს, რომლებიც შემდგომ ეხმარებიან უკვე მათ კარიერულ განვითარებაში, უზიარებენ სხვადასხვა ინფორმაციას და იძენენ, ასე ვთქვათ, ჭიდრო კავშირებს საქართველოში არსებულ დარგის, ასე ვთქვათ, სპეციალისტებთან და წამყვან სპეციალისტებთან. დიახ. და ბოლოს, რა შეიცვალა გურჯაანელი ახალგაზრდებისთვის მას შემდეგ, რაც მუნიციპალიტეტში გაიხსნა ტექნოპარკი? გურჯაანის ტექნოპარკის გახსნით ვფიქრობ, რეგიონს მიეცა სივრცე, ადგილი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ განვითარდნენ, შეიძინონ ცოდნა და უნარჩვევები, რომლებიც მათ სჭირდებათ თავიანთი იდეების განსახორციელებლად, კარიერის დასაგეგმად. ასევე მნიშვნელოვანი გამოყო ზოგადად ეს ინფრასტრუქტურა, არის სივრცე ახალგაზრდების შეკრებებისთვის, სხვადასხვა აქტივობის დასაორგანიზებლად. მნიშვნელოვანი არის ასევე ის, რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით სტარტაპ ეკოსისტემა კახეთის რეგიონში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა და სწორედ აღნიშნულ ნაწილში ტექნოპარკი უზრუნველყოფს ფინანსურ კომპონენტს ადამიანებს, რომლებსაც აქვთ იდეები, შეუძლიათ რომ ჩვენ სივრცეში ამ იდეების განსახორციელებლად ერთის მხრივ შეიძინონ საჭირო უნარჩვევები და შემდგომ უკვე ფინანსურ კომპონენტზე გააკეთონ, ასე ვთქვათ, განაცხადი და თავიანთი იდეები აქციონ რეალობად. შესაბამისად ვფიქრობ, რომ გურჯაანის და ზოგადად ტექნოპარკების არსებობა კახეთის რეგიონში უზრუნველყოფს ჩვენს რეგიონში ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკის განვითარებას, სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას და ჩვენ ხედავთ, რომ ყოველწლიურად სულ უფრო და უფრო იზრდება დაინტერესებული ადამიანების რაოდენობა, ახალგაზრდების წარმატების მაგალითები გვაქვს უამრავი და ეს ყველაფერი გვაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ ტექნოპარკები საქმიანობა რეგიონებისთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. ელენე, დიდი მადლობა, რომ მიიღე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა, წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის.